მოგესალმებით, ეთერშია დილის მოამბე, ახალ ამბებს ნინო ვარდოსანიძე გაგაცნობთ. დღეს განახლდება საერთაშორისო კონფერენცია საქართველოს ევროპული გზა რეგიონული სტაბილურობის უზრუნველყოფა. განსახილველ საკითხებს შორისა აღმოსავლეთ პარტნიორობის ასოცირებული ქვეყნებისთვის შემდეგი ნაბიჯები. ევროპული დღის წესრიგი და მიგრაციის გლობალური პრობლემა. განიხილება ასევე ევროკავშირის მხრიდან საქართველოსათვის მეტი დახმარების გაწევის შესაძლებლობები. საერთაშორისო პარტნიორებთან და საექსპერტო წრეებთან ერთად საკითხზე დღის წესრიგის მიხედვით დღეს ვიქტორ დოლიძეს, ლუკიანს, იანო შერმანს და პარტნიორი ქვეყნების საგარეო უწყების წარმომადგენლებს მოусმენენ. ჩვენ განვიხილავთ ასევე საკმაოდ მნიშვნელოვან საკითხებს, მათ შორის როგორც არის აღმოსავლეთ პარტნიორობის პარტნიორების თანამშრომლობა, როგორც არის მიგრაციის პრობლემატიკა და ამავე დროს შესაძლებლობები, მათ შორის მობილურობის თვალსაზრისით. რა თქმა უნდა, ამავე დროს გვინდა გამოვიყენოთ საშუალება იმისათვის, რომ მაქსიმალური საერთაშორისო მხარდაჭერის კონსოლიდირება მოვახდინოთ ჩვენ. საერთაშორისო კონფერენციის პირველი დღე ბათუმში ღამის სესიით დასრულდა, ის დახურულ ფორმატში გაიმართა. სესიაზე თავდაცვის და შერიგების პოლიტიკის ანალიტიკოსებთან და პარტნიორი ქვეყნების წარმომადგენლებთან ერთად ევროპული უსაფრთხოების არქიტექტურაზე იმსჯელეს. აგრეთვე იმაზე, თუ რა წვლილი აქვს საქართველოს ევროპის და მსოფლიოს უსაფრთხოების უზრუნველყოფაში. შეხვედრის დასრულების შემდეგ მედიასთან კომენტარი თავდაცვის მინისტრმა ლევან იზორიამ გააკეთა. ჩვენი პოზიცია, მე ამ დისკუსიის ფარგლებში დავაფიქსირე, რომ ევროპის უსაფრთხოების არქიტექტურის ქვაკუთხედი რჩება ნატო, ამერიკის შეერთებული შტატების ლიდერი პოზიციით. ამიტომ ჩვენს უსაფრთხოებას ვხედავთ სწორედ ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში გაწევრიანებაში. ჩვენ ვხედავთ ჩვენს უსაფრთხოებას ჩვენს მთავარ სტრატეგიულ პარტნიორთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობის კიდევ უფრო გაღრმავებაში. რესპუბლიკური პარტია ქართულ ოცნებას ღია მიმართვას უგზავნის და რუსეთში პატრიოტთა ალიანსის ვიზიტთან დაკავშირებით მმართველ გუნდს უმოქმედობაში ადანაშაულებს. რესპუბლიკელები პარლამენტისგან ისეთი კონკრეტული მექანიზმის შექმნას მოითხოვენ, რითაც პოლიტიკური თანამდებობის პირებს და კვალიფიციური სუბიექტების წარმომადგენლებს ოკუპანტ სახელმწიფოსთან მოლაპარაკებების გამართვა აეკრძალებათ. რესპუბლიკელების მიმართვას მმართველ გუნდში პასუხობენ. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ პოლიტიკური პარტიები თავად წყვეტენ თუ ვისთან გამართონ მოლაპარაკებები. ასევე აღნიშნავენ, რომ რუსეთთან მიმართებით ხელისუფლების პოლიტიკა არ იცვლება და დიალოგის ჟენევის ფორმატი გრძელდება. როდესაც რუსეთი არის ოკუპანტი ქვეყანა, ამ ფონზე, როდესაც პარლამენტის წევრები მიდიან ყოველგვარი ანგარიშგების გარეშე და აწარმოებენ მოლაპარაკებებს, ეს არის სახელმწიფოს ღალატის ტოლფასი ქმედება, ხოლო მმართველი პოლიტიკური ძალის მხრიდან ამაზე დუმილი არის ამ ღალატის მხარდაჭერა ღია. თუ რომელი პოლიტიკური ჯგუფის წარმომადგენლები გადაწყვეტენ, რომ პირადი დიალოგი ჰქონდეთ ამ ოკუპირებული რეჟიმის წარმომადგენლებთან, ბუნებრივია მათი გადასაწყვეტია, მათ ამაში ვერავინ ხელს ვერ შეუშლის, თუმცა ხელისუფლებას სახელმწიფოს აქვს ჩამოყალიბებული პოლიტიკა. ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებაში არსებობს ჟენევის ფორმატი და ჩვენ ამ ფორმატში განვიხილავთ იმ საკითხებს, რომლებიც არის სწორედ დეოკუპაციასთან დაკავშირებული საკითხები. ამის იქით სხვა ფორმატი არ არსებობს. მოსკოვში პატრიოტთა ალიანსის წევრების ვიზიტს საპარლამენტო უმრავლესობა და უმცირესობა აფასებს. ქართველი დეპუტატები მოსკოვში კოლეგების შეხვედრას რუს დეპუტატებთან არასწორ ნაბიჯად მიიჩნევენ. დავით მათიკაშვილის განცხადებით, პატრიოტთა ალიანსის ქმედება ახლოსაც არ არის სახელმწიფოს ოფიციალურ პოზიციასთან. ოპოზიციური პარტიები პატრიოტთა ალიანსის ვიზიტს მოსკოვში ქვეყნის ინტერესების საწინააღმდეგო ნაბიჯად აფასებენ. საპარლამენტო ოპოზიცია ქართულ ოცნებას და პატრიოტთა ალიანსს შორის ღია თანამშრომლობაზე მიუთითებს და ამბობს, რომ ხელისუფლების და ალიანსის პოზიცია რუსეთთან ურთიერთობის საკითხებში ერთნაირია. ევროპული საქართველოს წევრის გიორგი კანდელაკის განცხადებით, მსგავსი ვიზიტები საქართველოს ერთიან პოზიციას ასუსტებს. ჩვენ თვლით, რომ ოკუპანტთან ჩვენს მეგობრებთან ერთად უნდა ვისაუბროთ და ამისთვის არსებობს შესაბამისი ფორმატები. ეს არ არის ხელისუფლების პოლიტიკა, ეს არ არის ჩვენი არჩევანი. რაც შეეხება სხვა პარტიას, სანამ მისი მოქმედება ფორმალურ სამართლებრივ სივრცეში ჯდება კანონის ფარგლებში, არავის არ აქვს იმის უფლება, რომ ვინმეს ამის გაკეთება აუგრძალოს. პატრიოტთა ალიანსს ქართული ოცნება ხანდახან ათქმევინებს ხოლმე იმას, რის თქმისაც თავად ან ერიგდება, ან საზოგადოების რეაქციის
გატესტვას თუ ასე ვთქვათ სხვადასხვა საკითხთან მიმართებაში, რა თქმა უნდა, მტერთან დიალოგი აუცილებელია. ამაზე ორი აზრი არ არსებობს, მაგრამ არა ესეთი თვითნებური ვოიაჟებით, რაც ასუსტებს საქართველოს პოზიციას. თბილისის საქალაქო სასამართლო დღეს იმსჯელებს ოთარ აბესაძისათვის აღკვეთის ღონისძიების შეფარდებაზე. ბრალდების მხარე პატიმრობის გამოყენებას ითხოვს, დაცვის მხარე კი გირაოს შეთავაზებას გეგმავს. თბილისის საქალაქო სასამართლოში სხდომა 12 საათზეა დანიშნული. თბილისის მერიის უშტატო თანამშრომელი და საკრებულოში მერიის ყოფილი წარმომადგენელი ოთარ აბესაძე სუსმა 12 ივლისს დააკავა და მას ბრალად ქრთამის აღება ედება. დაცვის მხარეს აქვს პოზიცია, რომ არ ეთანხმება ზოგადად კვალიფიკაციის ნაწილს და ჩვენ მიგვაჩნია, რომ თუ კი დანაშაულს საერთოდ ჰქონდა ადგილი, მაშინ ეს შეიძლება იყოს უფრო თაღლითობა და არა ქრთამი, რასაკვირველია, გამომდინარე იქიდან, რომ ის არ გახდათ საჯარო მომხდარი და ჩვენ ალტერნატივის სახით სასამართლოს შევთავაზებთ გირაოს, რათა წინასწარ გამოძიების დროს დადგინდეს რეალურად რასთან ჰქონდა საქმე. დღეს განახლდება ეგრეთ წოდებული ციანიდის საქმის არსებითი განხილვა. თბილისის საქალაქო სასამართლოში სხდომა 11 საათზეა დანიშნული. ბრალდებული გიორგი მამალაძის ადვოკატების განცხადებით, მათ პროკურატურის მოწმეებზე ინფორმაცია ჯერ არ აქვთ. საგამოძიებო უწყება მოწმებთან დაკავშირებით ინფორმაციას წინასწარ არ აღწელებს. ამ დროისათვის ცნობილია, რომ ბრალდებამ 108 მოწმიდან 70 უკვე დაკითხა. მათ შორის იყვნენ გამომძიებლები, ექსპერტები, საქმის მთავარი მოწმე ირაკლი მამალაძე, ადვოკატები ირმა ჭკადუა და ლილი გელაშვილი. ასევე დაიკითხნენ იმ კლინიკის თანამშრომლები, რომელსაც ბრალდებული გიორგი მამალაძე ხელმძღვანელობდა და სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის დაცვის სამსახურის ყოფილი წევრები. ამ დრომდე არ დაკითხულან სასულიერო პირები და დაზარალებული პატრიარქის დივან რეფერენტი შორენა თეთრუაშვილი. მხარეები ვარაუდობენ, რომ მტკიცებულებების სრულად გამოკლება და საქმის არსებითი განხილვა ოქტომბერში დასრულდება. გატაცებული აზერბაიჯანელი ჟურნალისტის ადვოკატების ინფორმაციით სტრასბურგის სასამართლომ ავგან მუხთარლის საქმეს პრიორიტეტი მიანიჭა და საქმე დაჩქარებულ რეჟიმში განიხილება. დაცვის მხარის განცხადებით, როგორც საქართველოში, ისე აზერბაიჯანში საქმის გამოძიება მიმდინარეობს, თუმცა საქმეს რეალურად არც ერთი მხარე არ იძიებს. ადვოკატების ვარაუდით საქმიდან გარკვეული მასალები ამოღებულია, რაც კიდევ ერთხელ ამტკიცებს იმას, რომ აზერბაიჯანელი ჟურნალისტის საქმე არ გაიხსნება. ბილი განაცხადით მიმართავთ ევროპის ადამიანის უფლებათა დაცვის სასამართლოს და მოვითხოვთ ავგან მუხთარლის მიმართ დარღვეული უფლებების აღდგენას, როგორც საქართველოს, ისე აზერბაიჯანის სახელმწიფოს მხრიდან. ფაქტი ერთია, რომ არც აზერბაიჯანში და არც საქართველოში დღემდე ეფექტური გამოძიება ამ გატაცებისა არ მიმდინარეობს და პირიქით ეს ყველაფერი, როგორც ამას აზერბაიჯანელი პოლიტიკოსები არც მალავენ და ღიად აცხადებენ, ეს ყველაფერი განხორციელდა ერთობლივი ძალისხმევით. პროკურატურა მზად არის ბათუმის 11-12 მარტის მოვლენებთან დაკავშირებით დაკავებული პირებისთვის შეთავაზებული 2-წლიანი პატიმრობის ნაცვლად საპროცესო შეთანხმება გააფორმოს. ამ ინფორმაციას ერთ-ერთი დაკავებულის ადვოკატი ზაზა პაპიძე ავრცელებს. მისივე განცხადებით დაკავებულების ახლობლები შეთავაზებას არ თანხმდებიან და 1 წლამდე პატიმრობას მოითხოვენ. 11-12 მარტის მოვლენებთან დაკავშირებით დაკავებული 6 პირის პროცესი ბათუმის საქალაქო სასამართლოში 14 საათზე მტკიცებულებათა გამოკლებით გაგრძელდება. სულ პატიმრობაში 18 პირი რჩება. 2 პირთან საპროცესო შეთანხმება გაფორმდა. საპროცესო შეთანხმება პროკურატურას მხოლოდ ირაკლი ჩხვირკიასა და მერაბ ბოღობერიძისთვის არ შეუთავაზებია, რომლებსაც გამოძიება აქციების ორგანიზებას ედავება. ქონდა აჭარის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარესთან შეხვედრა და უთხოვეთ, რომ მას რეკომენდაცია გაეწია აჭარის პროკურატურასთან მივიღეთ ამასთან დაკავშირებით დაპირება, რომ რამდენადაც შესაძლებელი იქნებოდა მისი კომპეტენციის ფარგლებში ისინი ამ შრომდგომლობასა და რეკომენდაციას გაგვიწევდნენ. თვითვე იქნა დაკლებული, ხოლო ჩვენი მოთხოვნა არის, რომ მინიმუმ 1 წელზე იქნეს შეთანხმება, საპროცესო შეთანხმება მიღწეული და ამერიკის შეერთებულ შტატებში დაკავებული სპორტსმენის ავთანდილ ხურციძის დედა ხელისუფლებას დახმარებას თხოვს. მაყვალა ხურციძის თქმით, მისი შვილის ანგარიშები გაყინული არის, გამოც ადვოკატისთვის ფულის გადახდას ვერ ახერხებს. ამის გამო ადვოკატი სპორტსმენის დაცვაზე უარს ამბობს, ოჯახი ხელისუფლებას უყურადღებობაში ადანაშაულებს. მაყვალა ხურციძე ამბობს, რომ მისი შვილი დამნაშავე არ არის და ის ხელისუფლებას მისი პატიმრობიდან გათავისუფლებაში დახმარების თხოვნით მიმართავს. ამერიკიდან ახლა ჩემმა შვილმა დემელაპარაკა, რომ კარგათა ვარ ვაქანეულ და არ შეგეშინდესო და მალე გამოვალო და რანაირად ფული ადვოკატის ფულია გადასახდელი და ხელისუფლებას ვთხოვ დახმარებას, რომ გამიწიოს, დემახმაროს იმ ადვოკატის ფულისთვის და რაც გამიკეთოს ისეთი, რომ
ეს ჩემი შვილი გაანთავისუფლონ და გამეიყვანონ იქიდან. საფინანსო კომპანია საქართველოს დაზარალებულმა მეანაბრეებმა სახელმწიფო კანცელარიასთან საპროტესტო აქცია გამართეს. მეანაბრეების მთავარი მოთხოვნა კვლავ მათი კუთვნილი თანხის დაბრუნებაა. დაზარალებულები პარლამენტში მათ საკითხზე შექმნილი მომხსენებელთა ჯგუფის ეფექტიან მუშაობას და ამ ჯგუფის წევრებთან უფრო მეტ კოორდინაციას ითხოვენ. მათი მოთხოვნა ასევე 2012-2016 წლების განმავლობაში ფინანსურ პოლიციასთან ეროვნული ბანკის მიმოწერის გასაჯაროება და მეანაბრეთა ზუსტი რაოდენობის დადგენა. საფინანსო კომპანია საქართველოს საქმეზე თაღლითობის ბრალდებით დაკავებულები არიან მერაბ ფერაძე და თამაზ ლობჟანიძე. ბრალდებული თამარ მეტრეველი კი სასამართლომ გირაოს სანაცვლოდ გაათავისუფლა. აღიძრა სისხლის სამართლის საქმე და გარკვეული იქნას და დადგენილი იქნას ყველა თანამდებობის პირი იქნება ეს თუ რიგითი პირდაპირ თუ ირიბად დაკავშირებული ამ 6 განცხადებასთან ეროვნული რო უგზავნი და სამართალდამცავებს. ვეშინია რომ კიდევ არ მოხდეს ერთი გადაცდომა რომელიმე სახელმწიფო სტრუქტურის მიერ საბოლოო დასკვნას ველოდებით პარლამენტიდან 20-ში და 27-ში სასამართლო დადებს თავის ვერდიქტს. ის უნდა იყოს მკაცრი, რომ აიძულოს ფერაძეს და მის ბანდას გამოაჩინოს ჩვენი კუთვნილი მილიონობით დოლარი. უბედური შემთხვევა მოხდა ფოთში პალიასტომის ტბის და მდინარე კაპარჭას შესართავთან ახალგაზრდა ქალის სხედარი იპოვეს. თვითმხილველებმა ქალბატონის სხედარი ნაპირთან ახლოს აღმოაჩინეს, რის შედეგადაც პოლიცია და სამაშველო სამსახური გამოიძახეს. ადგილზე სამართალდამცავები იყვნენ მობილიზებული. გარდაცვალების მიზეზი უცნობია. მომხდართან დაკავშირებით მიმდინარეობს გამოძიება. ობიექტზე მუშაობდით, ბავშვები, ვაძიშობდნენ რაღაცა ის არ ვიცი რა ქვია, ეს ნავი სანაოს რაღაცა და დაინახეს რა მიცვალებული. და დაიძახეს რომ ცხედარიაო და გამოვიძახეთ სამაშველო. მოვიდნენ აღმოაჩინენ ქალბატონი. საპარლამენტო და არასაპარლამენტო ოპოზიცია ხელისუფლებისგან საკონსტიტუციო ცვლილებების მიღების პროცესის შეჩერებას მოითხოვს. ოპოზიციის წევრების განცხადებით ხელისუფლებამ კონსტიტუციის კანონპროექტი მეორე მოსმენაზე უნდა დააბრუნოს და ძირეული ცვლილებების შეტანა მხოლოდ კონსენსუსის შედეგად უნდა მოხდეს. ოპოზიციის მთავარ მოთხოვნად კვლავ საარჩევნო სისტემის ცვლილება რჩება. მათი განცხადებით ქვეყნის უზენაეს კანონში არსებულ სადაო საკითხებზე ოპოზიციის მოსაზრების გათვალისწინების პოლიტიკური ნება მმართველ გუნდს არ გააჩნია. მთელი ოპოზიცია უკვე ერთი კვირაა მსჯელობთ იმისაც რომ ჩამოყალიბდეთ ძალიან კონკრეტულ პოზიციებზე. პრაქტიკულად უმნიშვნელოვანესი საკითხი რომ საარჩევნო სისტემა არის ამოსავალი წერტილი და პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადასვლას ალტერნატივა არ აქვს. ამაზე შეჯერებულები ვართ და მსჯელობის დაწყება სრულიად შესაძლებელია, მაგრამ ხელისუფლება ვერადავერ ყალიბდება. ჩვენ კიდევ ერთხელ შევეცდებით კონსულტაციები და მიმართვით ხელისუფლებასთან ელემენტარულად დაუძრათ ეს პროცესი. ისინი ეძებენ არის ერთადერთი ჩემი აზრით რომ საკონსტიტუციო განხილვები დაბრუნდეს მეორე მოსმენის რეჟიმში. მხოლოდ ასე შეიძლება მივახციოთ რაიმე რეალურ შედეგს, იმიტომ რომ დღეს ერთ მხარეს არის ხელისუფლება, მეორე მხარეს არის მთელი ოპოზიციური სპექტრი და არის სრულიად სამართლიანი ბუნებრივი მოთხოვნა, რომელსაც ჩვენ თავიდანვე ვაყენებდით და ვიყავით ინიციატორები ამ საკითხის, რომ იყოს სამართლიანი პროპორციული არჩევნები. ჩვენ ყველას რომ პროცესი შეჩერდეს და დაიწყოს თავიდან. კონსტიტუციური კონვენციის მაგვარი რაღაც მოიწვიოს ოცნებამ და შემდეგ წყნარად აუღელებლად მივიღოთ ახალი კონსტიტუცია, როგორც ეს კეთდება ყველა დემოკრატიულ ქვეყანაში. დღეს ამ ჩიხში შეიყვანა ოცნებამ სიტუაცია და მანვე უნდა გამოიყვანოს. სირიის პრეზიდენტის ბაშარ ასადის თანამდებობიდან წასვლა პარიზის პრინციპულ პოზიციას აღარ წარმოადგენს სირიის კრიზისის დარეგულირების საკითხში. ახალი მიდგომა და ერთადერთი მიზანი ტერორიზმის განადგურებაა. ამის შესახებ საფრანგეთის პრეზიდენტმა ემანუელ მაკრონმა დონალდ ტრამპთან გამართული შეხვედრის შემდეგ განაცხადა. მაკრონის განცხადებით შეერთებული შტატები და საფრანგეთი საერთაშორისო საკონტაქტო ჯგუფს ჩამოაყალიბებენ, რომელიც ომის შემდგომი სირიის სტაბილიზაციის საკითხებზე იმუშავებს და შეიმუშავებს სამოქმედო გეგმას. პრეზიდენტის თქმით, საფრანგეთი თანახმა ამ საკონტაქტო ჯგუფში ეგრეთ წოდებული საგზაო რუკის შემუშავებისას ასადის რეჟიმის წარმომადგენელმაც მიიღოს მონაწილეობა. სირიის კრიზისის გარდა ლიდერებმა პარიზის კლიმატური ცვლილებების ხელშეკრულებაზე და ამ შეთანხმებიდან შეერთებული შტატების გასვლის საკითხზეც ისაუბრეს. ემანუელ მაკრონი აცხადებს, რომ ის პატივსცემს დონალდ ტრამპის გადაწყვეტილებას, თუმცა თავად პარიზის შეთანხმების ერთგული რჩება. ვიზიტის პირველ დღეს პრეზიდენტების მეუღლეებმა მდინარე სენაზე გაისეირნეს, მოგვიანებით კი მეუღლეებთან ერთად ნაპოლეონის საფლავი მოინახულეს და ეიფელის კოშკში განთავსებულ
მშობლიურ რესტორანში იბახშმეს დღეს დონალდ ტრამპის საპატიო სტუმრის სტატუსით საფრანგეთის ეროვნული დღესასწაულის ბასტილიის აღების დღის აღსანიშნავად გამართულ სამხედრო აღლუმსაც დაესწრება. შეერთებული შტატების პრეზიდენტის განცხადებით ის სიამოვნებით მიიწევდა თეთრ სახლში რუსეთის პრეზიდენტს, თუმცა ახლა შესაფერისი დრო არ არის. ამის შესახებ დონალდ ტრამპმა პარიზში ემანუელ მაკრონთან გამართული შეხვედრის შემდეგ ერთობლივ პრესკონფერენციაზე განაცხადა. პარიზში სამუშაო ვიზიტით ჩასულ შეერთებული შტატების პრეზიდენტს საპროტესტო აქციით დახვდნენ. თურქეთი მზად არის რუსეთისგან S-400 ტიპის საზენიტო სარაკეტო დანადგარები დაახლოებით $2 მილიარდ შეიძინოს. ამის შესახებ ინფორმაციას გამოცემა ბლუმბერგი თურქ მაღალჩინოსანზე დაყრდნობით ავრცელებს. გავრცელებული ინფორმაციით მომავალი წლისთვის ანკარა S-400 ტიპის 2 ბატარეას მიიღებს, მოგვიანებით კი ქვეყანაში ამდენივე საზენიტო სარაკეტო კომპლექსი აიგება. როსაბარ ექსპორტის წარმომადგენლები აღნიშნულ საკითხზე კომენტარს არ აკეთებენ. ანკარას საზენიტო სარაკეტო დანადგარების შეძენა ადრე სურდა, თუმცა შეთანხმება ნატოს პოზიციის გამო ვერ შედგა. თურქეთს ასევე უარის თქმა მოუწია ჩინეთისგან მსგავსი ტიპის სისტემების შეძენაზეც. 10 სამხედრო მოსამსახურე დაშავდა თურქეთის პროვინცია ქილისში სამხედრო ბაზაზე გაჩენილი ხანძრის შედეგად. გავრცელებული ინფორმაციით ცეცხლის საბრძოლო მასალების საწყობს გაუჩნდა და აფეთქება გამოიწვია. ხანძრის გამომწვევი მიზეზი ამ ეტაპზე უცნობია. დაშავებული სამხედროები, რომელთაც კვამლით ინტოქსიკაცია აღენიშნება, საავადმყოფოში არიან გადაყვანილი. ფაქტზე დაწყებულია გამოძიება. მექსიკის შტატ იდალგოში ერთ-ერთ საცხოვრებელ სახლში 11 ადამიანის ცხედარი აღმოაჩინეს. დაღუპულთა შორის 7 ქალი და 4 მამაკაცია. მათ შორის 2 არასრულწლოვანი. გავრცელებული ინფორმაციით მასობრივი მკვლელობა ადგილობრივ ნარკოკარტელთა მხრიდან ანგარიშწორებასთან არის დაკავშირებული. შტატის პროკურორის განცხადებით დაღუპულებს ცივი იარაღით მიყენებული ჭრილობები აღენიშნებათ. თავდასხმა ოჯახის ერთ-ერთი წევრის დაბადების დღის აღსანიშნავი წვეულების დროს მოხდა, რა დროსაც შენობაში კიდევ 4 მცირეწლოვანი იმყოფებოდა, თუმცა პროკურორის განცხადებით თავდამსხმელებს მათთვის ზიანი არ მიუყენებიათ. თბილისის საჯარო ბაგა-ბაღებში დღეიდან რეგისტრაციის მეორე ეტაპი დაიწყება. სააგენტოს ვებგვერდზე მშობლებს სპეციალური ფორმების შევსების საშუალება 13 საათიდან ექნებათ. თბილისის ბაგა-ბაღების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელის თემურ თორდინავას განცხადებით, დღეიდან რეგისტრაციას იმ ბავშვების მშობლები შეძლებენ, რომელთაც პირველ ეტაპზე რეგისტრაცია არ გაუვლიათ. ბაგა-ბაღების სააგენტოს ინფორმაციით წელს ბაღებში თავისუფალი ადგილების რაოდენობა გაზრდილია და ეს რიცხვი 13,000-ს აღწევს. მშობლებს რეკომენდაციის სახით ვუთხრა, რომ 13 საათზე დღეს იყვნენ მაქსიმალურად მობილიზებულები და სწორად შეიყვანონ მონაცემები, რათა მათი პატარა რეგისტრაციის შესაძლებლობა ჰქონდეს. ხოლო ის პატარები, რომლებიც ვერ მოახერხებენ რეგისტრაციას, ანუ მათთვის უკვე სექტემბერში სათათბირო ორგანოების საშუალებით დამატებითი კონტინგენტის მიღების შესაძლებლობა ექნება კონკრეტულ საბავშვო ბაღებს. სკრინინგ ცენტრებში მასობრივი მიზნობრივი ასაკობრივი ჯგუფის მიმართვიანობის დაბალი მაჩვენებელი, არასრულყოფილი დაფინანსება რეგიონებში მკურნალობის განმავლობაში და შემდგომ პერიოდში საკონტროლო კვლევების დაუფინანსებლობა, ესაა ეს ძირითადი გამოწვევები, რაზეც ძუძუს კიბოსთან ბრძოლის მიმართულებით მომუშავე ორგანიზაციები ასახელებენ. ევროპა დონა საქართველოს ორგანიზებით მრგვალი მაგიდის ირგვლივ არსებულ მდგომარეობაზე და გამოწვევებზე სახელმწიფო სტრუქტურების წარმომადგენლებმა, სპეციალისტებმა, თავად პაციენტებმა და მედიის წარმომადგენლებმა ერთობლივად იმსჯელეს. პრობლემების იდენტიფიცირების შემდგომ სამოქმედო გეგმის მონახაზი მომზადება, რომელიც სახელმწიფო უწყებებს არედგინება. უპრეცედენტო პროგრამა არის ის სახელმწიფოები, რომლებიც თქვათ, ბევრად დიდრები არიან, იქაც კი ვერ ქვეყანაში არ არის ასეთი პროგრამა. ჩვენ დღესაც მუშაობთ მის გაუმჯობესებაზე, ბევრი გაკეთებულია და მომწოდასაც ალბათ გავაკეთებთ. ტარგეტული თერაპია, რომელიც თბილისის მერია მეტასტაზურ პაციენტებს უზრუნველყოფს ამ პროგრამით რეგიონებში მაცხოვრებლებისთვის, მეტასტაზური პაციენტებისთვის ეს პროექტი არ არის და მაგაზე გქონდა საუბრები კონკრეტულად, რომ იქნებ ჯანდაცვის სამინისტრომაც გაითვალისწინოს.
საქართველოს პირველი ლედი ქუთაისის ქალთა კლუბის მეგობარი გახდა. აღნიშნული სტატუსი მაკაჩიჩუას ქუთაისის ქალთა კლუბმა 10 წლის საქმიანობის შემაჯამებელ ღონისძიებაზე მიანიჭა. მაკაჩიჩუამ შეკრებილებს სიტყვით მიმართა და ქალთა კლუბის მნიშვნელობასა და მათი საქმიანობის გაძლიერების საჭიროებაზე გაამახვილა ყურადღება. ქუთაისის ქალთა კლუბის საქმიანობის მთავარი მიზანი ქალების როლის გაზრდა, მათ შორის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების გააქტიურება და საზოგადოებრივ ცხოვრებაში მათი ჩართვა. საზოგადოების გვერდზე დგომა კლუბის მეგობარი ქალები არიან ყველაზე ძლიერი ადამიანები, ყველაზე გაჭირვებულ და მძიმე ჟამს, როცა ვეღარ ხედავს სასოწარკვეთილება, როცა გეუფლება, მაგრამ ქალი ყოველთვის იღებს თავის თავზე ასეთ პასუხისმგებლობას და ყოველთვის გააქვს და ბოლომდე მიაქვს ის ლელო დებს თავის ადგილზე. დაახლოებით 3 თვეში საქართველოს მოსახლეობა მერებს და საკრებულოს წევრებს აირჩევს. ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები გადაწყვეტს, ვინ ჩაიბარებს ხელისუფლებას და ვინ მიიღებს გადაწყვეტილებებს მუნიციპალიტეტებში მთელ რიგ მნიშვნელოვან საკითხებთან დაკავშირებით. მიმდინარე წლიდან თვითმმართველის სტატუსი მხოლოდ 5 ქალაქს ექნება. კანონი უკვე მიღებულია და პრეზიდენტის ხელმოწერას ელოდება. ადგილობრივი ხელისუფლების ფუნქციებსა და პასუხისმგებლობაზე სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. ექსპერტი თვითმმართველობის საკითხებში დავით ზარდიაშვილი არის, დილის მოამბის სტუმარი, ბატონ დავით დილამშვიდობის. დილამშვიდობისა მივესალმებ მაყურებელს. ბატონ დავით, ცენტრალურ და ადგილობრივ ხელისუფლებას აქვთ მკვეთრად გამიჯნული ფუნქციები და უფლებამოსილებების არეალი. უფრო დეტალურად მინდა გკითხოთ, სად მთავრდება ცენტრალური ხელისუფლების უფლებამოსილება და იწყება უკვე ადგილობრივი ხელისუფლების პასუხისმგებლობა? მადლობთ ამ შეკითხვისთვის. თვითმმართველობის კომპეტენცია რასაკვირველია კანონით არის განსაზღვრული, მაგრამ აქ მუშაობს ეგრეთ წოდებული ულტრავერეს პრინციპი, ანუ ეს რას ნიშნავს, რომ თვითმმართველობის გამგებლობაში არის ნებისმიერი საკითხი, რომელიც არ მიეკუთვნება ცენტრალური ხელისუფლების გამგებლობას. იგი თუ კანონმდებლობით პირდაპირ არ არის მითითებული, რომ ესა და ეს საკითხი არის ცენტრალური ხელისუფლების გადასაწყვეტი, რასაკვირველია თვითმმართველობა შეუძლია, რომ ნებაყოფლობით იგი გადაწყვიტოს. თუმცა საკუთარი კომპეტენციების სფერო კანონში დღეს მოქმედ თვითმმართველობის კოდექსში არის ჩამოყალიბებული, ეს გახლავთ მე-16 მუხლი კოდექსის და ისეთი მნიშვნელოვანი საკითხები, რაც საზოგადოების ყოველდღიურ ცხოვრებაზე აქვს გავლენა, რა თქმა უნდა, თვითმმართველობის გამგებლობაში არის. ეს არის წყალმომარაგება, ტერიტორიის დასუფთავება, ტერიტორიის განვითარების დაგეგმა, სოციალ-ეკონომიკური განვითარების პროგრამების შემუშავება და ასე შემდეგ. უამრავი საკითხი არის და საკმაოდ ვრცელი არის თვითმმართველობის გამგებლობის სფერო, თუმცა ეხლა აი კონსტიტუციაში შეტანილი ცვლილებების შედეგად უნდა ვივარაუდოთ, რომ ეს დეცენტრალიზაციის პროცესი კიდევ უფრო გაღრმავდება და უზრუნველყოფილი იქნება, როგორც ამას კონსტიტუცია ამბობს მე-9 თავი ახალი პროექტისა, რომ თვითმმართველობის კომპეტენციები იქნება სრული და ექსკლუზიური. ანუ თუ საკითხი განეკუთვნება თვითმმართველობის გამგებლობას და კანონმდებლობაში ეს მითითებულია, თვითმმართველობა მის თავიდან ბოლომდე სრულად უნდა გადაწყვიტოს. მაგალითად, შეიძლება ცენტრალური ხელისუფლება მთელ რიგ საკითხებში აღარ ჩაერიოს უკვე. დიახ, აი ამას გულისხმობს ეს ამავდროულად კონსტიტუციის პროექტში არის მოხსენიებული სუბსიდიარობის პრინციპი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ეს ნიშნავს, რომ ის საკითხი, რაც ადგილზე შეიძლება რომ გადაწყდეს, აუცილებლად ადგილზე უნდა გადაწყდეს და ეს არ უნდა გადავიდეს ზემდგომ ადმინისტრაციულ დონეზე გადასაწყვეტად და ასევე არის ძალიან მნიშვნელოვანი პრინციპი რესურსებსა და უფლებამოსილებებს შორის შესაბამისობის თანაზომიერების პრინციპი. ანუ თვითმმართველობას რა უფლებამოსილებაც აქვს, სახელმწიფო უნდა უზრუნველყოს, რომ მას ამისთვის საკმარისი რესურსი გააჩნდეს და ეს კონსტიტუციური ცვლილებები ძალიან მნიშვნელოვანია. და იმედი გვაქვს, რომ ახალ ბიძგს მისცემს რეფორმას ამ დეცენტრალიზაციის მიმართულებით. დიახ, მე მინდა გკითხოთ, დიახ, ბატონ დავით, პოლიტიკურ საკითხთან დაკავშირებით ადგილობრივი ხელისუფლება განკარგავს ბიუჯეტს, ახორციელებს პროექტებს საკრებულოს თანხმობით, პოლიტიკური თვალსაზრისით რა წონა აქვს ადგილობრივ ხელისუფლებას და ეს წონა კიდევ უფრო გაიზრდება თუ არა კონსტიტუციაში ცვლილებების შეტანის შემდეგ? დიახ, მე მინდა გითხრათ, რომ მოქალაქეებისთვის უფრო მნიშვნელოვანი უნდა იყოს ადგილობრივი ხელისუფლება მათი ყოველდღიური საკითხების მოწესრიგებისთვის, სწორედ ადგილობრივი ხელისუფლება ზრუნავს, რომ მის კომპეტენციაში არის აი პირველადი, ანუ როგორც ჩვენ ვეძახით ხოლმე, კომუნალური მომსახურება. ყოველ შემთხვევაში ეს ასე უნდა იყოს. ტერიტორიის დასუფთავება, წყალმომარაგება, ძალიან ბევრ ქვეყანაში ენერგომომარაგება, ესე იგი ელექტრომომარაგება და გაზმომარაგებაც ასევე თვითმმართველობის არის ადგილობრივი მნიშვნელობის გზები, ჯანსაღი გარემო და უამრავი აი ესეთი საკითხი, რაც ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია მოქალაქისათვის. მათ შორის, რა თქმა უნდა, არის
იგივე ეს ყველაზე აქტუალური დღეს რაც არის, თქვა იგივე სოციალური პროგრამები, აი სიღარიბის დაძლევა, ეკონომიკური განვითარება და ამ შემდეგ აქაც თვითმმართველობის როლი არის პირველხარისხოვანი და ბუნებრივია თუ ჩვენი რეფორმა სწორი მიმართულებით განხორციელდება, რა თქმა უნდა, თვითმმართველობას უფრო მეტი წონა ექნება, იმიტომ რომ ის პირდაპირ გავლენას ახდენს მოქალაქეების ყოველდღიურ ცხოვრებას. ბატონ დავით, თქვენი აზრით, რამდენად ეფექტიანია დღეს არსებული მართვის სისტემა? დამეთანხმებით, ამოსავალი წერტილი უნდა იყოს მოსახლეობის მჭიდრო კონტაქტი მმართველ ორგანოსთან და ხალხის თანამონაწილეობა დაგეგმვაში და შესაძლო ასევე განხორციელებაში. დღეს რა მდგომარეობაა ამ მხრივ? დიახ, რასაკვირველია, ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ ჩვენ ახლა მაღალი სტანდარტის, მაღალი ევროპული სტანდარტის ადგილობრივი თვითმმართველობა გვაქვს. სამწუხაროდ დიდი ისტორია ჩვენს თვითმმართველობას არ აქვს, 98 წლიდან არის ეს ისტორია და ბუნებრივია ეს განვითარებადი სისტემა გახლავთ და მუდმივად საჭირო არის ზრუნვა იმისათვის, რომ მუნიციპალური განვითარება საქართველოში შედგეს. ეს რასაკვირველია კანონმდებლობის თვალსაზრისითაც მნიშვნელოვან ცვლილებებს გულისხმობს, მაგრამ პირველ რიგში ეს თვითმმართველობა გახლავთ თვითორგანიზებადი სისტემა და საზოგადოების აქტიური ჩართულობის და მონაწილეობის გარეშე შედეგი რასაკვირველია არ იქნება. აი ამჟამად ესე კი სიახლე რაც არის აი ამ წუთას გახლავთ ის, რომ როგორც მთავრობა, ასევე ადგილობრივი თვითმმართველობის ეროვნული ასოციაცია მუშაობს განვითარების გრძელვადიანი ხედვის ჩამოყალიბებას, ეგრეთ წოდებული სტრატეგიის დოკუმენტზე. რომელიც ორდონიან მმართველობას გულისხმობს. დიახ, ეს დაახლოებით ასე არის, ეს თვითმმართველობის ეროვნული ასოციაციის პოზიცია გახლავთ, მთავრობა ამაზე მუშაობს. იმედი გვაქვს, რომ პარლამენტი საფუძვლიანად განიხილავს ამ პროექტებს. და გარკვეული სტრატეგია გრძელვადიანი დაახლოებით 3-4 საარჩევნო ციკლისთვის, ესე იგი 10-15 წლისთვის ჩამოყალიბდება და ეს იქნება ძალიან სერიოზული ნაბიჯი იქითკენ, რომ ეს მმართველობის სისტემა დაიხვეწოს და ისეთი პრინციპებით ჩამოყალიბდეს, როგორც ამას ახალი კონსტიტუცია იგულისხმობს. დიახ, ბატონ დავით, მოკლედ ახსენით, რას გულისხმობს ორდონიანი მმართველობა? ორდონიანი ახლა ჩვენ მოსახლეობას ეს კარგად ახსოვს, საბჭოთა დროიდან ესე იგი ხელისუფლება, ადგილობრივი ხელისუფლება საქართველოში იყო ორდონიანი, ან ხელისუფლება ეს არ იყო რასაკვირველია თვითმმართველობა, მაგრამ ხელისუფლების დონეები ყველას ახსოვს, ესე იგი ხელისუფლება არსებობდა სოფლის დონეზე და რაიონის დონეზე, ხო ორი დონე იყო. რაიონში შემავალ ერთეულებში ისევე არსებობდა ხელისუფლება, როგორც რაიონში. და რასაკვირველია აქეთკენ უნდა იყოს ორიენტაცია, თვითმმართველობის განვითარების ორიენტაცია აღებული, რომ რაც შეიძლება აი სუბსიდიარობის პრინციპი კონსტიტუციაში პროექტში რომ ჩაიწერა, სწორედ ამას ნიშნავს, რომ ისი გადაწყვეტა შეიძლება თემში ადგილობრივ დონეზე, სოფელში, ხო, ის სოფელშივე უნდა გადაწყდეს, მაგრამ ამას ჭირდება რასაკვირველია ხანგრძლივი პროცესის შედეგი უნდა იყოს ეს, იმიტომ რომ ჭირდება უფლებამოსილების დანაწილება, რესურსების დანაწილება, თვითორგანიზების სისტემების შექმნა ადგილებზე, მონაწილეობითი ინსტრუმენტების ჩამოყალიბება და ასე შემდეგ. და აი ეს სტრატეგიული ხედვა, რაც ადგილობრივი თვითმმართველობის ეროვნულ ასოციაციას გააჩნია, სწორედ ამას გულისხმობს, რომ ეტაპობრივად ჩვენ მივიდეთ სადღაც 2 საარჩევნო ციკლის შემდეგ ორდონიან თვითმმართველობაზე. ამ თვითმმართველობა უნდა არსებობდეს ყოფილი რაიონის, აი დღეს რასაც მუნიციპალიტეტს ვეძახით, იმ დონეზე და თვითმმართველობა უნდა არსებობდეს რაიონში შემავალი ყოველი ადმინისტრაციული ერთეულის. დიახ, ბატონ დავით, ამ შემთხვევაში იქნება თუ არა აუცილებელი, რომ თანხის განკარგვაზე დამატებითი მაკონტროლებელი მექანიზმები შეიქმნას? მაკონტროლებელი მექანიზმი საუკეთესო არის თვითონ მოსახლეობა, რა თქმა უნდა, თვითმმართველობა ეს არის მოსახლეობის უფლება და ბუნებრივია ანგარიშვალდებულება უნდა გაძლიერდეს თვითმმართველობის ორგანოებისა, ადგილობრივი მოსახლეობის წინაშე და აქ რასაკვირველია გარკვეული ინსტიტუციური ცვლილებებიც უნდა დაიგეგმოს, რომ უმთავრესი ორგანო, თვითმმართველობის უმთავრესი ორგანო უნდა იყოს სწორედ წარმომადგენლობითი ორგანო საკრებულო და საკრებულოში აქტიურად უნდა მონაწილეობდნენ საკრებულოს მუშაობაში, ეს ღია პროცესი უნდა იყოს მოსახლეობის სხვადასხვა ჯგუფები და ბუნებრივია კონტროლის საუკეთესო მექანიზმი სწორედ მოსახლეობა გახლავთ. დიახ, ამდენად მნიშვნელოვანია, რომ თავად საკრებულოს როლიც გაძლიერდეს. დიახ, ასე არის და ამ ეტაპზევე შეიძლება გარკვეული ცვლილებები ამ თვალსაზრისით განხორციელდეს. დღევანდელი კოდექსის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ხარვეზი გახლავთ ის, რომ ერთპიროვნული აღმასრულებელი ორგანო ყავს ჩვენ აი პირდაპირ არჩეული მერის სახით. ახლა ეს ტექნიკური ცვლილებაა გამგებლებსაც სახელწოდება ექნებათ მერები დაერქმევათ მათაც.
მაგრამ ასე აღარ იქნება სავარაუდოდ, რომ ერთპიროვნული ორგანო იქნება ეს მერი. რასაკვირველია, იქნება გარკვეული კოლეგიალობა, საკრებულოს მიერ მანდატირებული აღმასრულებელი ორგანო, რომელიც უკვე ერთპიროვნულ გადაწყვეტილებებს კი არ მიიღებს, არამედ გადაწყვეტილებებს მიიღებს სხვადასხვა ინტერესების გათვალისწინებით, სხვადასხვა პროფესიული ხედვების გათვალისწინებით და ეს რასაკვირველია გადაწყვეტილებების ეფექტიანობასაც გაზრდის და რაც თავარი გაზრდის იმას, რომ მოსახლეობის ინტერესებში იქნება ეს გადაწყვეტილებები და თავარი მოტივი თვითმმართველობისა იქნება სწორედ მოსახლეობის ინტერესები. დიახ, ბატონ დავით, და ბოლოს მინდა გკითხოთ მთავარ სიახლეზე, რაც შეეხება თვითმმართველი ქალაქების რაოდენობის შემცირებაზე. თქვენი პოზიცია უკვე დიდი ხანია ცნობილია, თქვენ იწონებთ ამ გადაწყვეტილებას. მე მინდა გკითხოთ კონკრეტულად მოსახლეობა რა სარგებელს მიიღებს ამით. ძალიან მოკლედ რომ გითხრათ. დიახ, ესე კი მე გითხარით, რომ ორიენტაცია იქნება აღებული ორდონიანი თვითმმართველობისაკენ, მოსახლეობა იმ სარგებელს მიიღებს, რომ გაძლიერდება მუნიციპალური თვითმმართველობა, მაგრამ ამავდროულად მუნიციპალიტეტში შემავალ ადმინისტრაციულ ერთეულებში დაბრუნდება პირველ ეტაპზე ტერიტორიული ორგანოები, ანუ ადგილობრივი საკითხების გადაწყვეტა შეიძლება ადგილობრივ ორგანოს, ტერიტორიულ ორგანოს, რომელიც ქალაქებშიც იქნება, სოფლებშიც იქნება და მათთან შეიქმნება მოქალაქეთა მონაწილეობისა და თვითორგანიზების ინსტრუმენტების სახით სამოქალაქო საბჭოები, მოქალაქეთა საბჭოები, სათემო საბჭოები შეგიძლიათ ასეც უწოდოთ მას და ეს გახდება პირველ ეტაპზე მონაწილეობითი დემოკრატიის, ასე ვთქვათ, განვითარების ინსტრუმენტი და შემდეგ ეტაპზე, როგორც გითხარით, სადღაც 2 საარჩევნო ციკლის შემდეგ ჩვენ ნელ-ნელა მივალთ ორდონიან თვითმმართველობაზე. ანუ თვითმმართველობა რო გაუქმდა ამ ქალაქებში, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ რეფორმის, ასე ვთქვათ, საწყისი წერტილი და საბოლოო ჯამში უნდა მივიდეთ იქ, რომ მუნიციპალიტეტები კი არ უნდა დავშალოთ ან დავაწვრილ ერთეულოთ, არამედ მუნიციპალიტეტებიც უნდა შევინარჩუნოთ, იმიტომ რომ არსებობს ამოცანები, რომელთა გადაწყვეტა მუნიციპალურ დონეზე უნდა მოხდეს, მსხვილი ამოცანები და არსებობს ისეთი ამოცანები, რის გადაწყვეტაც ადგილებზევე შეიძლება, სოფლებში შეიძლება, ქალაქებში შეიძლება და ჩვენ ეს ინსტრუმენტები უნდა შევქმნათ. გასაგებია ბატონ დავით. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ უნდა დავასრულოთ. ექსპერტი თვითმმართველობის საკითხებში დავით ზარდიაშვილი იყო ჩვენი სტუმარი, ახლა კი ეკონომიკის და ბიზნესის სიახლეებს გაგაცნობთ. ეკონომიკის სამინისტრო საცხოვრებელი სახლების სავალდებულო დაზღვევის შემოღებას გეგმავს. მინისტრის მოადგილე ამბობს, რომ აღნიშნულ თემაზე შეხვედრები დეველოპერებთან და სადაზღვევო კომპანიებთან უკვე გაიმართა. ინიციატივის მიხედვით, როცა შენობა ექსპლუატაციაში შევა, ის დაზღვეული უნდა იყოს იმ ფარული კონსტრუქციული ხარვეზებისგან, რომელიც ექსპლუატაციამდელ პერიოდში არ ჩანს. სავალდებულო დაზღვევა მრავალბინიან სახლებს შეეხება და როგორც ეკონომიკის სამინისტროში იმედოვნებენ, საკანონმდებლო ინიციატივის წარდგენას პარლამენტში საშემოდგომო სესიისთვის შეძლებენ. ვსჯელობთ იმაზე, რომ შემოვიდეს დაზღვევა მშენებლობაში, ანუ შენობა, როდესაც შევა ექსპლუატაციაში, ის უნდა იყოს დაზღვეული კონსტრუქციული ხარვეზებისაგან. საუბარი არის ფარულ ხარვეზზე, ეს არის ხარვეზი, რომელიც არ ჩანს ექსპლუატაციაში მიღების დროს. დაზღვევის შედეგად უნდა მოხდეს შესაბამისი ნაკლის გამოსწორება, იმ შემთხვევაში თუ ეს ნაკლი გამოსწორებას ექვემდებარება იმისათვის, რომ ხალხი, ვინც იქ ცხოვრობს, მათი ინტერესები არ შეილახოს. იანვარ-ივნისში საგარეო სავაჭრო ბრუნვა 13.8%-ით გაიზარდა. საქსტატის ცნობით ქვეყანაში ექსპორტი 31.8%-ით არის გაზრდილი, ხოლო იმპორტი 8.6%-ით. რაც შეეხება გასულ თვეს, ივნისში უმსხვილესი საექსპორტო ჯგუფებიდან მნიშვნელოვნად გაიზარდა ფეროჩენადნობის, სპილენძის მადნების და ყურძნის ნატურალური ღვინოების ექსპორტი. ექსპორტის ზრდის შედეგად გაუმჯობესებულ უარყოფით სავაჭრო ბალანსზე ლაპარაკობენ ეკონომიკის სამინისტროში. წლის პირველ ნახევარში უარყოფითმა სავაჭრო ბალანსმა სავაჭრო ბრუნვის 48.3% შეადგინა. ზოგადად აღსანიშნავია, რომ ექსპორტის ზრდა შეინიშნება 2016 წლის სექტემბრიდან უკვე, ანუ ნელ-ნელა ჩვენ სავაჭრო პარტნიორებში უმჯობესდება ეკონომიკური მდგომარეობა, შედეგად ჩვენი ექსპორტი იზრდება, მხოლოდ 2017 წლის ივნისის თვეში ექსპორტი გაიზარდა 46.6%-ით. შესაბამისად, 6 თვის საშუალოსთან, როგორც მოგახსენეთ, 31.8% შეადგინა. ევროპის საინვესტიციო ბანკი საქართველოს გზებს 250 მილიონი ევროთი დააფინანსებს. კონტრაქტს მხარეებმა ხელი ბათუმში მოაწერეს. მანამდე ბანკის ხელმძღვანელობას საქართველოს მთავრობის წევრები შეხვდნენ. აღნიშნული თანხა საქართველოს მასშტაბით დაახლოებით 253 კილომეტრის სიგრძის ძირითადი და მეორადი გზების მშენებლობისა და რეაბილიტაციისთვის დაიხარჯება. ასევე გაფორმდა მეორე ხელშეკრულება, რომლის თანახმად ვარდნილის და ენგურის ჰიდროელექტროსადგურების რეაბილიტაცია დამატებით 3,5 მილიონი ევროთი დაფინანსდება. თანხა დაემატება ევროპის საინვესტიციო
ბანკის მიერ საქართველოსათვის გამოყოფილ 20 მილიონი ევროს ოდენობის ფინანსურ რესურსს, რაც საჭირო გახდა ვარდნილის ჰიდროელექტროსადგურის სარეაბილიტაციო სამუშაოების დასასრულად. დოკუმენტს მოვაწერეთ ხელი, ეს არის 250 მილიონ ევროიანი ტრანში, რომელიც შესაძლებლობას მოგცემს ჩვენი აღმოსავლეთ-დასავლეთის ავტომაგისტრალის მშენებლობის დაფინანსების, ასევე ვარდნილ-ხესის ტრანშზე მოვაწერეთ ხელი, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ ფინანსური მხარდაჭერა, ასევე მნიშვნელოვანია ის ტექნიკური მხარდაჭერა, რომელსაც ჩვენ ყოველდღიურად ვიღებთ ევროპიდან და რა თქმა უნდა, საბოლოო ჯამში ყველა ეს ნაბიჯი არის გადადგმული იმისათვის, რომ ჩვენ ქვეყანაში რაც შეიძლება სწრაფად მოხდეს იმ ძირითადი ინფრასტრუქტურის დასრულება, მშენებლობის დასრულება, რომელიც არის დასასრულებელი. ცოტა ხნის წინ ტურიზმის ეროვნულმა სააგენტომ საქართველოში ტურისტების რაოდენობის ზრდასთან დაკავშირებით ბოლო მონაცემები გამოაქვეყნა. ივნისში ტურისტების 53%-იანი ზრდა დაფიქსირდა, რამ განაპირობა უცხოელი ვიზიტორების გააქტიურება და რომელი ქვეყნებიდან სტუმრობენ ტურისტები ჩვენს ქვეყანას, ასევე რა მოთხოვნებით უკავშირდებიან ისინი ტურისტულ სააგენტოებს. GDM-ის გენერალური დირექტორი გიორგი შენგელია მოვიწვიეთ ამ თემაზე სასაუბროთ. ბატონ გიორგი, დილამშვიდობის. დილამშვიდობის, მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. ბატონ გიორგი, იმ მონაცემებში, რომელიც ტურიზმის ეროვნულმა სააგენტომ გამოაქვეყნა, ზუსტად აისახა თუ არა რეალურად არსებული მდგომარეობა. თქვენი სააგენტოს მაგალითზე, შეგიძლიათ თუ არა თქვათ, რომ არის მკვეთრად შესამჩნევი მატება? ნამდვილად შემიძლია ეს დავადასტურო 2017 წელი, ალბათ ჩვენი ტურიზმის ისტორიაში ერთ-ერთი საუკეთესო წელია, რაც ძალიან გვახარებს ყველას ამდენი წლის მუშაობის შემდეგ, ასე ვთქვათ, გვიფასდება და გასაგებია, თქვენ ყოველდღიურად გაქვთ კომუნიკაცია ტურისტებთან, რომლებიც საქართველოში ჩამოსვლას გეგმავენ. რა ინტერესებთ მათ? ძირითადად რამდენ ვარსკვლავიან სასტუმროებში ჩერდებიან, ასევე ზაფხულის სეზონზე რომელი კურორტები არის მათთვის ყველაზე მომხიბლელი? რა თქმა უნდა, ზაფხულის სეზონზე ყველაზე უფრო დიდი ინტერესს იწვევს ჩვენი ზღვის კურორტები, ბათუმი და მისი აჭარის რეგიონი. თუმცა საქართველოში ჩამოსული ტურისტების რაოდენობის მიხედვით ყველაზე დიდი კარიბჭე თბილისის აეროპორტია და შესაბამისად ყველაზე მეტი ტურისტი საქართველოში სწორედ თბილისში ჩამოდის და მერე თბილისიდან იწყებს უკვე საქართველოს დათვალიერებას. შესაბამისად გამოყოფდი ძალიან დიდი ინტერესი მაღალმთიანი საქართველოს მიმართ, განსაკუთრებით მესტია, ყაზბეგი, ასევე ქართული ბალნეოლოგიური კურორტებიც საკმაოდ დიდი ინტერესით სარგებლობს. ყოველთვის არის საუბარი იმაზე, რომ საქართველოში უნდა იყოს მეტი სამვარსკვლავიანი სასტუმრო. მოთხოვნა რაზე არის? თქვენ უშუალო კავშირი გაქვთ ყოველდღიურად? სწორედ სამვარსკვლავიან სასტუმროებზე არის მოთხოვნა. ტურისტული სასტუმროების რიცხვის ზრდა ყველაზე მეტად შეუწყობს ხელს რაოდენობრივად საქართველოს მიმართულებით ტურისტების ნაკადის ზრდას. სამვარსკვლავიანი, ოთხვარსკვლავიანი სასტუმროები. რა თქმა უნდა, ხუთვარსკვლავიანი სასტუმროების ინფრასტრუქტურის განვითარება ძალიან დიდ პერსპექტივას უქმნის საქართველოს ეგრეთ წოდებული მაის, ანუ კორპორატიული ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. ბატონ გიორგი, რომელი ქვეყნებიდან იმატა ტურისტების რაოდენობა? ევროპელების დაინტერესება თუ არის მზარდი? რამდენიმე ქვეყანაში აქტიური კამპანია მიმდინარეობს, მარკეტინგული კამპანია, მათ შორის სოციალური ქსელის მეშვეობით. საინტერესოა ამ კამპანიამ როგორი შედეგი გამოიღო ამ დროისთვის? სიმართლე გითხრათ, ჩვენს მაგალითზე ყველაზე დიდი ზრდა 2017 წელს ირანის ბაზარმა შემოგთავაზა და მე ვფიქრობ, ეს ბაზარი ალბათ ძალიან მალე ლიდერის პოზიციებს დაიკავებს საქართველოს ტერიტორიაზე ჩამოსული ტურისტების რაოდენობისაც და ინვოისების მიხედვითაც. ძალიან სასიამოვნო იყო ორი ახალი ბაზრის გამოჩენა, ეს არის იორდანია და ლიბანი, რომლებმაც წელს დაიწყეს ოპერირება საქართველოს მიმართულებით. ასევე ძალიან სწრაფი ტემპით მატულობს სპარსეთის ყურის ბაზარი. შემიძლია ვთქვა, რომ ყველაზე დიდი ინტერესი ზრდის მხრივ ამ მიმართულების მიმართ სწორედ ახლო აღმოსავლეთიდან შეინიშნება. ასევე შარშანდელი წლის ტენდენცია გაგრძელდა დსთ-ის ბაზრებიდანაც, რუსეთის მხრიდან შემოსული ვიზიტორების რაოდენობაც საგრძნობლად მატულობს. რაც შეეხება ევროპული ბაზრებიდან, მე ვფიქრობ, რაოდენობა პრინციპ შეიძლება იზრდება კიდევაც, თუმცა აქ მნიშვნელოვანი ზრდა ჩვენ შემთხვევაში არ შეინიშნება. ფრენების რაოდენობაც მეტნაკლებად იგივეა ევროპული სახელმწიფოებიდან საქართველოს მიმართულებით. მე ვფიქრობ, ესეთი აქტიურობა
მომავალში ალბათ ხელს შეუწყობს ევროპის მხრიდან საქართველოს მიმართულებით ტურისტების ნაკადი ზრდას, თუმცა ჩვენს მაგალითზე ჩვენ მაინც მაის ტურიზმის კუთხით ვაქტიურობთ ამ მიმართულებით და ვფიქრობთ, რომ ევროპიდან საქართველოს მიმართულებით სწორედ ამ სეგმენტზე უფრო მეტი შანსები გვაქვს, ვიდრე ვთქვათ დასვენების ტურიზმზე. დიახ, და მაჩვენებლის ზრდაც ხომ არ უკავშირდება დიდწილად სწორედ მაის ტურიზმს? ჯერჯერობით არა. არის მოლოდინი, რა თქმა უნდა, მოლოდინიც და სწორედ ამ მიმართულებით მუშაობთ ჩვენც, ამ მიმართულებით მუშაობს პრინციპში სახელმწიფოც და ჩვენ ვფიქრობთ, რომ საქართველოს ტურიზმის მომავალი სწორედ მაის ტურიზმი იქნება. თუმცა ჯერჯერობით, აი დღევანდელ ეტაპზე ესე არ არის. დიახ, ბატონ გიორგი, სამწუხაროდ უნდა ვთქვათ, რომ განსაკუთრებულ მომსახურებას ტურისტებს ჯერჯერობით ჩვენ ვერ ვთავაზობთ, თუმცა ბევრი სხვა უპირატესობა ნამდვილად აქვს საქართველოს. ძირითადად რას ჩამოყავს უცხოელი ტურისტი საქართველოში და აქვე კითხავთ, ასევე რა პრეტენზიები აქვთ ხოლმე ტურისტებს ბევრ საკითხთან დაკავშირებით? საქართველოს ჩვენს მეზობელ ქვეყნებში და რეგიონებში ტურისტულ ბაზარზე უკავია ეგრეთ წოდებული ახალი მიმართულების ბაზარი. ეს არის მიმართულება, რომელსაც ყველა განიხილავს როგორც ერთ-ერთ ახალ მიმართულებას და ვიზიტების, ანუ ინტერესს ძირითადად იწვევს სწორედ გამარტივებული შემოსვლა ქვეყანაში. ქვეყნები, რომლებიც მე ჩამოვთვალე და რეგიონები, ამ ქვეყნებისთვის ჩვენ ვიმყოფებით დაახლოებით საათნახევრიდან 3 საათნახევარი ფრენის მანძილზე, რაც ძალიან ახლო მიმართულებად ითვლება, ხოლო გამარტივებული სავიზო რეჟიმი და საზღვრის გადაკვეთის რეჟიმი კიდევ უფრო აძლიერებს ამ ინტერესს ამ ქვეყნებში. თუმცა თქვენ როგორც აღნიშნეთ, რაღაც განსაკუთრებულ სერვისს რომ ვერ იღებენ, ეს ხელს გვიშლის ეგრეთ წოდებული განმეორებადი ტურიზმის მიმართულებად გადაქცევაში. ჩვენ ძალიან იშვიათად გვყავს განმეორებადი ტურისტები ჩვენი მიმართულებით. რა თქმა უნდა, ყველა კმაყოფილია, პირველი ვიზიტი ძალიან დიდ აღფრთოვანებას იწვევს და ყველა თვალცრემლიანი ტოვებს ხოლმე ამ ქვეყანას, მაგრამ მე განმეორება აღარ შეინიშნება ხოლმე. თუმცა სახელმწიფო სტრატეგია სწორედ ის არის, რომ ამას მიაღწიოს, რომ განმეორებით ჩამოვიდეს ტურისტი საქართველოში. დიახ, და ჩვენც მუშაობთ, ჩვენ ვცდილობთ, რომ რაღაც მრავალფეროვნება შევთავაზოთ, თუმცა განმეორება ტურისტს უკვე ისეთი ინფრასტრუქტურის განვითარება ჭირდება, როგორიც არის უკვე გართობა, რომელიც ასევე ძალიან სწრაფად ვითარდება, მაგრამ მხოლოდ და მხოლოდ ქალაქ თბილისის ფარგლებში და ამ ხრივ თურქეთი არის ჩვენი კონკურენტი. იცით რა, თურქეთი მსოფლიოში ყველა ქვეყნის ძალიან დიდი კონკურენტია და ჩვენ ძალიან გაგვიჭირდება თურქეთთან კონკურენცია, მაგალითად ზღვის დასვენებაზე. ასევე ძალიან გაგვიჭირდება ევროპულ კურორტებთან კონკურენცია სამთო-სათხილამურო კურორტების მიმართულებით. საქართველოს ერთი უპირატესობა აქვს, რომ აი ეს ყველაფერი აქვს ერთ პატარა ტერიტორიაზე თავმოყრილი და ძალიან მრავალფეროვანი დასვენების შესაძლებლობა შეიძლება შესთავაზოს ტურისტს. თუმცა ძალიან ბევრი სამუშაო გვაქვს წინ. საკადრო საკითხი არის ძალიან მძიმე. მინდა გითხრათ, რომ ყველა კომპანია, ჩვენი კონკურენტები, კოლეგები ძალიან დიდ ძალისხმევას დებენ იმაში, რომ მომსახურების დონე რამენაირად ავწიოთ. თუმცა საკადრო საკითხები ალბათ ერთ-ერთი მთავარი პრობლემაა დღესდღეობით ჩვენს ქვეყანაში. ბატონ გიორგი, მომსახურებას ეხება ძირითადად უკმაყოფილება ტურისტების თუ არის სხვა საკითხებიც? არა, ძირითადად მომსახურების პრობლემებია, ძირითადად. სხვა მიმართულებით ჩვენთან არც უსაფრთხოების პრობლემა დღეს რიგში, არც საზღვრის გადაკვეთის პრობლემა ხანდახან არის ხოლმე რაღაც დეპორტაციის შემთხვევები, რომლებიც ბოლო პერიოდში საკმაოდ გახმაურებული იყო. თუმცა მე ვფიქრობ, სხვა ქვეყნების სტატისტიკასთან მიმართებაში ჩვენთან მაინც ყველაზე უფრო ლიბერალური საზღვარი ყავს, ამიტომ. რაც შეეხება მიმდინარე სეზონს, უფრო დეტალურად მინდა კითხო, წელს არ არის საქართველოში განსაკუთრებით ცხელი ზაფხული, საკმაოდ არაპროგნოზირებადი აღმოჩნდა წლევანდელი ამინდი. როგორი გათვლები გაქვთ ზაფხულის სეზონისთვის, ჯავშნების მიხედვით რომ ვიმსჯელოთ? ჩვენი ზაფხულის სეზონი ყველა წინანდელ სეზონთან შედარებით გაცილებით უფრო უკეთესია. მინდა გითხრათ, რომ ეს ამინდი საქართველოში ტურისტულ ნაკადს, რომელიც დასათვალიერებლად არის ჩამოსული, პირიქით ხელსაც უწყობს. ამიტომ ძალიან ცხელი ალბათ საკურორტო საზღვაო. რაც არ ეხება საკურორტო საზღვაოს. თუმცა საკურორტო სეზონზეც ჩვენ კლებას ნამდვილად ვერ ვაფიქსირებთ, იმიტომ რომ ყველაფერი დაგეგმილია საკმაოდ დიდი ხნით ადრე, ავიარეისები დაგეგმილია და ისინი სრულდება და შესრულდება. ამ უამიდობის გამო მე არ მქონია არც ერთი შემთხვევა ან რეისის გაუქმების, არც
მსმენია. დიახ, ჩეკინ ჯორჯიას პროექტმა თუ გაამართლა და თუ მოახდინა ზეგავლენა ტურისტების რაოდენობის გაზრდაზე. ჩეკინ ჯორჯიას პროექტმა 2016-ში მართლაც რომ ძალიან გაამართლა და მე ვფიქრობ ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი ამოძრავებელი და მუხტი მისათვის რომ ჩვენ ადგილი დაგვეკავებინა ძალიან ბევრი ქვეყნის ბაზარზე მაგალითისთვის მე ვამბობ რომ ეს შუა აღმოსავლეთის მიმართულებიდან ფრენების ესეთი ზრდა იორდანიის და ლიბანისთან რეისების დამატება ბაჰრეინიდან პირდაპირ რეისის დამატება და კიდევ მომავალი წლისთვის დაგეგმილი მომენტები არის სწორედ ჩეკინ ჯორჯიას ხმაურით გამოწვეული პოზიტივი. ძალიან დიდი მადლობა. უნდა დავასრულოთ სამწუხაროდ დრო აღარ დაგვრჩა. ბატონ გიორგი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. GDM-ის გენერალური დირექტორი გიორგი შენგელია იყო ჩვენი სტუმარი. ახლა კი მსოფლიო ეკონომიკის და ბიზნესის სიახლეებს გაგაცნობთ. ამერიკის შეერთებულ შტატებს სამხრეთ კორეასთან სავაჭრო შეთანხმების გადახედვა სურს. ტრამპის ადმინისტრაცია არსებული შეთანხმებით უკმაყოფილოა და მოლაპარაკებების დაწყება ხელახლა სურს. თავად დონალდ ტრამპი მიიჩნევს, რომ აღნიშნული შეთანხმებით მხოლოდ სამხრეთ კორეა და მისი ეკონომიკას არგებლობს. შეთანხმება ქვეყნებს შორის ბარაკ ობამას პრეზიდენტობის დროს 2012 წელს გაფორმდა და მას შემდეგ ამერიკის ექსპორტი 3%-ით შემცირდა. ხოლო თავად სამხრეთ კორეის ექსპორტი 23%-ით გაიზარდა. აღსანიშნავია, რომ მარტო გასულ წელს ამერიკის შეერთებულ შტატებსა და სამხრეთ კორეას შორის სავაჭრო ბრუნვამ 154 მილიარდ 600 მილიონი დოლარი შეადგინა. Amazonis Prime Day კომპანიის ისტორიაში ყველაზე წარმატებული აღმოჩნდა. ყოველწლიურად ონლაინ გაყიდვების მსოფლიო გიგანტი საკუთარი მომხმარებლებისთვის სპეციალურ აქციას მართავს. წელს აქციის შედეგად გაყიდვები 60%-ით გაიზარდა და Amazonis განსაკუთრებული მომხმარებლის სტატუსი ყველაზე მეტმა ადამიანმა მიიღო. სპეციალური წევრის სტატუსით და სერვისით სარგებლობა წელიწადში $99 ღირს. წლევანდელი Prime Day Amazonis პროდუქტებზე ფასტაკლებებით გამოირჩეოდა. ყველაზე პოპულარული პროდუქტი კი Amazonis დინამიკი იყო. რაც შეეხება ეროვნული ვალუტის კურსს, დღეს $1 2 ლარი და 39 თეთრი ღირს, €1 2 ლარი და 72 თეთრი. 1 ფუნტი სტერლინგის შეძენა 3 ლარად და 9 თეთრად შეგიძლიათ, 100 რუსული რუბლი 4 ლარი ღირს, 1 თურქული ლიրա კი 67 თეთრი. და სპორტის სიახლეებით უკვე გიორგი თვალობეიშვილი გვერდდება. მოგესალმებით, მოგესალმებით. კლაუნდებურად ჩვენი თავარი თემა სპორტულ გამოშვებაში იქნება ჩოგბურთი და ფეხბურთი. გუშინ უიმბლდონზე გამოვლინდნენ ქალების ტურნირზე ფინალისტები. ორი ნახევარფინალისტი გაიმართა გუშინ და ნამდვილი იმედგაცრუება ელოდათ ადგილობრივ გულშემატკივრებს, ვინაიდან ბრძოლას გამოეთიშა ბრიტანელი იოჰანა კონტა. რა ხდებოდა გუშინ უიმბლდონის კორტებზე, ამის შესახებ რამდენიმე წამში სპორტულ გამოშვებაში. დიდი სლემის რიგით მესამე ტურნირი უიმბლდონი დასასრულს მიუახლოვდა. გუშინ ორივე ფინალისტი გახდა ცნობილი ქალების ტურნირზე, გაიმართა ორი ნახევარფინალი და ორივე შეხვედრაში პრაქტიკულად ბრძოლა არ ყოფილა, განსაკუთრებით პირველ მატჩში, რომელშიც ესპანელი გარბინ მუგურუსა ეთამაშებოდა სლოვაკ მაგდალინა რიბარიკოვას მსოფლიოს 92 ჩოგანს. ეს იყო ყველაზე მოულოდნელი ნახევარფინალისტი შეიძლება ითქვას უიმბლდონის ისტორიაში, ვინაიდან მას 35-ჯერ ჰქონდა აქამდე ათამაშები დიდი სლემის ტურნირებზე და არც ერთხელ მეორე ფინალშიც კი არ იყო გასული, ხოლო უიმბლდონზე წინა 9 გამოსვლისას 8-ჯერ ის პირველ წრეში დამარცხდა, თუმცა მაგდალინა რიბარიკოვამ ძალიან კარგი ტურნირი ჩაატარა, მეორე წრეში მოუგო მაგალითად მსოფლიოს ახალ პირველ ჩოგანს კაროლინა პლიშკოვას, თუმცა გუშინ ზედმეტად ინერვიულა როგორც ჩანს სლოვაკმა ჩოგბურთელმა და ვერანაირი წინააღმდეგობა გარბინ მუგურუსას ვერ გაუწია. 6-1, 6-1, 63 წუთში ესპანელმა ძალიან მიულად გაიმარჯვა, ისე რომ არც ერთი ბრეიკი არ შეასრულებინა თავის მეტოქეს და მეორედ თავის კარიერაში მუგურუსა გავიდა უიმბლდონის ფინალში. იქ მისი მეტოქე იქნება 37 წლის ამერიკელი ვეტერანი ვინუს ვილიამსი, რომელმაც ასევე ორ სეტში გაიმარჯვა გუშინ. ის ეთამაშებოდა ადგილობრივი პუბლიკის მთავარ იმედს იოჰანა კონტას. მოგეხსენებათ, ენდი მარეის გავარდნის შემდეგ ბრიტანელ გულშემატკივრებს ჰქონდათ იმედი, რომ კონტა მოახერხებდა ფინალში გასვლას, მაგრამ ვინუს ვილიამსმა ურთულესი პირველი პარტია მოიგო ანგარიშით 6-4. იქ პირველი 8 გეიმი ბრეიკ პოინტის გარეშე მიმდინარეობდა. მეცხრე გეიმში კონტას 2 ბრეიკ პოინტი ჰქონდა, მაგრამ ვერცერთი შანსი ვერ გამოიყენა. სამაგიეროდ მე-10 გეიმში ვინუს ვილიამსმა მიიღო უკვე 2 სეტბოლი მიღებაზე და მეორე შანსი ხელიდან არ გაუშვა 6-4. რაც შეეხება მეორე პარტიას, აქ კონტას საერთოდ არ ქონია ბრეიკ პოინტი და ვინუს ვილიამსმა მოიგო 6-4, 6-2 საათი და 13 წუთი ბრძოლის შემდეგ და ფინალში ხვალ
ქალთა ტურნირზე ერთმანეთს შეხვდებიან ვენუს უილიამსი და გარბინ მუგურუსა. ვენუს უილიამსი მეცხრედ გავიდა უიმბლდონის ფინალში და მას 5 ჯერ აქვს ეს ტურნირი მოგებული. დღეს კი მამაკაცების ნახევარფინალის დღეა უიმბლდონზე. 2 მატჩი იმართება, მარინ ჩილიჩი შეხვდება სემ კუერის და როჯერ ფედერერი დაუპირისპირდება ტომაშ ბერდიხს. გადავდივართ ფეხბურთზე და ჩვენი ტრადიციული მიმოხილვა სატრანსფერო ბაზრის. დავიწყოთ ბარსელონათი, რომელიც დღეს გაიფორმებს ლისაბონის ბენფიკას მარჯვენა მცველს ნელსონ სემედუს. 23 წლის ფეხბურთელი გაივლის სამედიცინო შემოწმებას და შემდეგ მისი პრეზენტაცია შედგება. დაახლოებით 30 მილიონი ევრო დაუჯდა ეს ტრანსფერი ბარსელონას და სემედუ უნდა შეცვალოს, უბრალოდ სემედუ დაიკავებს მარჯვენა დაცვაში ადგილს დაცვის მარჯვენა ფლანგზე, ვინაიდან ბელერინი ვერ იყიდა არსენალიდან ბარსელონამ. კაილ უოკერი მანჩესტერ სიტიში გადადის ტოტენჰემიდან, მას შემდეგაც მანჩესტერ სიტის ჩაუვარდა დანი ალვეშის ტრანსფერი, დაუბრუნდა ძველ ვარიანტს და ახლა კაილ უოკერი გადაიბირა და ეს ტრანსფერი თითქმის გადაწყვეტილია. გუნდები შეთანხმდნენ ფასზე ამ ფეხბურთელის, ეს არის 50 მილიონი ევრო. დორტმუნდის ნახევარმცველი სვენ ბენდერი ლევერკუზენში გადავიდა სათამაშოდ, 2021 წლამდე გააფორმა მან კონტრაქტი ახალ გუნდთან, ასე რომ ჯგუფის ძმები სვენ და ლარს ბენდერები ერთად ითამაშებენ. როგორც ეს მაგალითად ჩაშანი იყო რიო დე ჟანეიროს ოლიმპიადაზე გერმანიის ნაკრების რიგებში. ტრანსფერის თანხა გახდა 15 მილიონი ევრო, სწორედ ეს თანხა გადაიხადა ლევერკუზენმა სვენ ბენდერში. ადილ რამი სევილიადან გადავიდა მარსელში, საფრანგეთის ნაკრების მცველი 4 წელი ითამაშებს თავის ახალ გუნდში მარსელში. ეკიპის ინფორმაციით ტრანსფერის თანხამ შეადგინა მხოლოდ 6 მილიონი ევრო. ოფიციალური პრეზენტაცია ადილ რამისა შედგება 19 ივლისს. ახლა კი ჭორების შესახებ, რომელიც გუშინ გაწოდა სატრანსფერო ჭორები, გილფი სიგურდსონის სუონსიდან ევერტონში გადადის. ევერტონმა ლუკაკუს გაყიდვიდან მოგეხსენება დიდი ფული იშონა და ახლა 45 მილიონი ევროს დახარჯვას აპირებს აი ისლანდიელ ფეხბურთელში. ამ ჭორს ამყარებს ის, რომ სხვათაშორის არ გაყვა ტურნეში სუონსის, ამერიკულ ტურნეში სუონსის ისლანდიელი ფეხბურთელი და ელოდება ევერტონში ტრანსფერს. ბარსას ლიდერებმა ლიონელ მესი და ნეიმარმა ბარსელონას ახალი სავარაუდო შენაზენის შესახებ გაამხილეს ინფორმაცია. კატალონურ გრანდს არ გამოსდეს პაულინიოს ტრანსფერი გვანგჯოუდან, ჩინური გვანგჯოუდან, ამიტომაც გადაერთვა ეს გუნდი ტოტენჰემზე, კერძოდ კი ამ გუნდის ნახევარმცველ დელე ალიზე 2021 წლამდე გააფორმებს სავარაუდოდ კონტრაქტს დელი ალი ბარსელონასთან უახლოეს დღეებში და ბოლოს რომა აქტიურობს ლესტერთან მოლაპარაკებებისას, მას უნდა დაიმატოს აფრიკელი ფეხბურთელი რიად მაჰრეზი, ალჟირელი ფეხბურთელი, ჟურნალისტი დიმარციო აუცილებს აი ამ ცნობას და წერს, რომ 30 მილიონს ითხოვს ლესტერი, ფასის დაკლებას ცდილობს რომა, მაგრამ დიდი ალბათობა იმის, რომ ეს ტრანსფერი გამოვიდეს, ვინაიდან გული აიცრუა შექსპირმა ლესტერის მთავარმა მწვრთნელმა რიად მაჰრეზს და მას ემუქრება, რომ არ აღირსებს ახალ სეზონში ძირითად შემადგენლობაში ადგილს. ახალ კი ფეხბურთელების შესახებ ვისაუბროთ, რომელმაც უკვე იპოვნეს ახალი კლუბი და გუშინ სადებიუტო მატჩებში, თავიანთ სადებიუტო მატჩებში გოლებიც გაიტანეს. 2 ამხანაგური შეხვედრა გამოვარჩიეს გუშინდელი მატჩებიდან, ერთი არის არსენალის სიდნეი, ალექსანდრ ლაკაზეტი მოგესალმებით, თორეხნის წინ გადავიდა არსენალში და თავის პირველივე მატჩი ლონდონური გუნდის რიგებში გოლით გატანა მოახერხა, ის 62 წუთზე შევიდა მოედანზე და 15 წუთში დებიუტი გოლით აღნიშნა სიდნეის წინააღმდეგ, მას საგოლე პასი გაუკეთა ალექს აიუბიმ, ჩეხი ბერლიკი, მერტესაკერი, კოლაშინაცი, კოკლენი, ვილოკი, მელცინონი, ბრემოლი და იოზილი ასეთი იყო. იოზილი, ვოლკოტი ასეთი იყო არსენალის შემადგენლობა სიდნეის წინააღმდეგ. რაც შეეხება ლაკაზეტს, მადლობა გადაუხადა ტვიტერის მეშვეობით აიუბის ძალიან კარგი საგოლე პასის გამო. გამოსობაში ვეინ რუნი მოგეხსენება დაბრუნდა ევერტონში და დაბრუნება პირველივე მატჩი გოლით აღნიშნა. კენიაში სტუმრობს ევერტონი, იქ გუნდ შეხვდა ის გორ მახიას და მოუგო ანგარიში 2-1 და ვეინ რუნიმ 35 წუთზე ძალიან ეფექტური გოლი გაიტანა და წვლილი შეიტანა, დიდი წვლილი შეიტანა თავისი გუნდის გამარჯვებაში. 9 ივლისს გადავიდა მოგეხსენებათ ვეინ რუნი მანჩესტერ იუნაიტედთან ევერტონში და ეს არის მისი მეორე მისვლა ამ გუნდში 2002-2004 წლებში თამაშობდა მოგეხსენებათ ვეინ რუნი ლივერპულურ გუნდში. გუშინ ევროპა ლიგაზე დაიწყო მეორე საკვალიფიკაციო ეტაპი, გაიმართა პირველი მატჩები 32 შეხვედრა ჩატარდა სულ და ჩვენ ერთი გამოვარჩიეთ, გუშინ ყველაზე დიდი სენსაცია მოხდა შვედეთში, ადგილობრივმა კლუბმა ოსტერსუნდმა დაამარცხა თურქეთის გალათასარაი, რომელსაც აქვს პრეტენზია მოხდეს ევროპა ლიგის ჯგუფურ ეტაპზე, თუმცა შვედებმა კომფორტული უპირატესობით მოახერხეს თურქული გრანდის დამარცხება, ჯერ 72 წუთზე ბაშურის პასით სამან გოდოსმა გაიტანა გოლი, აი ეს კომბინაცია, რომელიც დაასრულა შვედებმა ზუსტი დარტყმით და მეორე გოლი უკვე გავიდა საჯისმიერ კომპენსირებულ დროში 92 წუთზე ის ოსტერსუნდის ინგლისელმა ლეგიონერმა ჯეიმს ჰოპკატმა გაიტანა. მას ასე ორი თუნდა ვნახოთ მოახერხებს თუ არა გალათასარაი ერთი კვირის შემდეგ ამ ორბურთიანი ჩამორჩენის გაბათილებას. გუშინ კიდევ ერთი მოულოდნელი შედეგი დაფიქსირდა მალტაში ადგილობრივმა ვალეტამ არ წააგო შეხვედრა ერედივიზიონის წევრ უტრეხტთან, ეს შეხვედრა ფრედ 0-0 დასრულდა. მოგეხსენებათ, ევროპა ლიგაზე არც ერთი ქართული გუნდი აღარ დარჩა, სამივე გუნდი პირველივე წრიდან გამოეთიშა ბრძოლას. გადავდივართ ველოსპორტზე და კერძოდ ტურ დე ფრანსზე, გუშინ მე-12 ეტაპი გაიმართა ფრანგულ ველომარათონზე, მისი სიგრძე იყო 214 კილომეტრი და ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე რთული ეტაპი აი
აი ამ წლევანდელ Tour de France-ზე, ვინაიდან პირენეის მთებს მიაძვნენ ველომბოლები და გუშინ მათ უნდა დაელაშქრათ მწვერვალი Port de Bali და უიღბლო გამოდგა გუშინდელი ეტაპი ლიდერისთვის საერთო კლასიფიკაციისა, მოქმედი ჩემპიონისთვის, ფრომისთვის. ჯერ ეს ერთი ის და მისი მთავარი კონკურენტი საერთო ჩამოთვლაში ფაბიან არუ ტრავმებს გადაუჩინა აი ამ ეპიზოდში, როცა მოსახვევში ვერ შევიდნენ, გზიდან გადავარდნენ, საბედნიეროდ ორივე გადაუჩა ტრავმას. ამის შემდეგ კი კრის ფრომს უკვე გაუჭირდა ფინიშზე ბოლო აღმართზე. ის და რამდენიმე ველომბოლი მიდიოდა მარტო ფინიშთან. მის შემდეგაც მოულოდნელად რომენ ბარდემ ფრანგმა ველომბოლმა ტემპი აკრიფა, მას აყვა რიგობერტო ურანი, აყვა ფაბიან არუ და აი ამ სამმა ველომბოლმა დაიკავა პირველი 3 ადგილი, ბარდე გავიდა პირველზე, ურანი მეორეზე, არუ მესამეზე. აი ფრუმი კი ვერ აყვა აი ამ ველომბოლების ტემპს, ჩამორჩა და საბოლოოდ მან დაკარგა ლიდერის ყვითელი მაისური. ახალი ლიდერი Tour de France-ზე გახდა იტალიის ჩემპიონი ფაბიან არუ. ფრუმი არის მეორე ადგილზე გენერალურ კლასიფიკაციაში, ჩამორჩება 6 წამით იტალიელს და მესამე ადგილზეა ბარდე 25 წამიანი ჩამორჩენით. საკმაოდ მცირე ჰანდიკაპებია ველომბოლებს შორის, ფავორიტებს შორის, ასე რომ მთელი ბრძოლა წინ არის, მაგალითად დღეს ყველაზე საინტერესო ეტაპია, ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ეტაპი Tour de France-ზე, ვინაიდან 3 პირველი კატეგორიის მთა უნდა დაალაშქრონ ველომბოლებმა და შეიძლება ბევრი რამ დღეს გაირკვეს სწორედ Tour de France-ზე. გუშინ ამერიკის შეერთებულ შტატებში 2016 სპორტული წელი შეაჯამებს, ლოს-ანჯელესში გაიმართა სპორტული ბრწყინვალების ყოველწლიური დაჯილდოება და ბევრ ნომინაციაში გამოვლინდა და გამარჯვებული და ამ ცერემონიაში აქტიური მონაწილეობა მიიღო Golden State-ის ქართველმა ცენტრმა ზაზაფაჩულიამ. ჯერ ესეთი თავის მეუღლესთან ერთად გამოჩნდა წითელ ხალიჩაზე და ჟურნალისტებსაც გავისაუბრა და სხვათა შორის მათ თხოვნაზე შესწომით თავად დაიდო მუცელზე ხელი. ძალიან გაახალისა პუბლიკა ზაზაფაჩულიამ. ამის შემდეგ კი ის უკვე დაჯილდოების სცენაზეც ვიხილეთ. ცნობილმა მსახიობმა სამუელ ჯექსონმა წლის საუკეთესო კლუბად გამოაცხადა NBA-ის ჩემპიონი Golden State და ამ პრიზის მისაღებად სცენაზე ავიდნენ სტეფ კარი, კევინ დურანტი და ზაზა ფაჩულია, Golden State-ის 3 მოთამაშე და ზაზამ სამადლობელ სიტყვაში ბოლოს თავისი ცნობილი ფრაზა თქვა nothing easy. რაც შეეხება გუშინდელი დაჯილდოების ცერემონიის სხვა გამარჯვებულებს და ლაურეატებს, წლის სპორტსმენი გახდა მამაკაცებს შორის რასელ უესტბრუკი, ოკლაჰომას კალათბურთელი, წლის საუკეთესო ქალი სპორტსმენი გახლავთ სიმონა ბაილსი, სპორტული წარმოდგენის წარმომადგენელი, სპორტულ წარმოდგენაში გამოდის ის, მან რიო-დე-ჟანეიროში 4 ოქრო მოიპოვა. NBA-ის საუკეთესო მოთამაშე ლებრონ ჯეიმსი, წლის ჰოკეისტი სიდნი კროსბი, წლის რეკორდი მაიკლ ფელპსი, რომელმაც ოქროს მედლების რაოდენობა ოლიმპიადაზე აიყვანა 23-მდე, წლის საუკეთესო უცხოელი სპორტსმენი გახდა ლეგენდარული იამაიკელი სპრინტერი უსაინ ბოლტი, წლის შუაგმოთელება დასახელდა მამაკაცებს შორის როჯერ ფედერერი და ქალებს შორის სერენა უილიამსი. საერთოდ პრიზის გარეშე აქ კევინ დურანტი დარჩენილა, ის გახდა წლის საუკეთესო გამოსვლის ნომინაციაში გამარჯვებული. და ბოლოს ფეხბურთს მიუბრუნდეთ, პატარა ვიდეო შემოგთავაზეთ იტალიურმა სპორტულმა გამოცემამ Ultimo Uomo ფეხბურთის ისტორიაში ყველაზე ცუდი მომენტი აირჩია და მას დაარქვა ყველაზე უარესი 20 წამი. ეს არის 1993 წელი ინგლისის თასის მატჩი Queen's Park-სა და Manchester City-ს შორის, უტევს Queen's Park-ი და იმდენი მოახერხეს ორივე გუნდის ფეხბურთელებმა, რომ აი ამ 20 წამში დაუშვეს დაახლოებით 8 შეწყვეტა და ბოლოს გოლი მაინც ვერ გავიდა, ვერ შეძლეს Queen's Park-ის ფეხბურთელებმა გოლის გატანა. კიდევ ერთხელ განმეორებით ეს 20 წამი, ყველაზე ცუდი 20 წამი ფეხბურთის ისტორიაში, ასე უწოდეს იტალიელმა ჟურნალისტებმა აი ამ ეპიზოდს. გოლი თითქოს გარდაუვალი იყო, ასევე ადვილი იყო ბურთის მოგერიება მეკარის ცვლილების მხრიდან, მაგრამ საბოლოოდ შეტევა გაგრძელდა, მაგრამ გოლი არ გავიდა. აი ესეთი იყო ყველაზე ცუდი 20 წამი ფეხბურთის ისტორიაში. მადლობა გიორგი. სპორტის ახალები გიორგი თვალაბეიშვილმა გაგვაცნა, დილის მოამბე კი დასრულებულია, ჩვენ გემშვიდობებით ნახვამდის.